აკუსტიკაში. შირიანცი თუ გინდათ მაგაზეც ვილაპარაკე. აზარი არა, და ისვენე. მაგითი ილაპარაკოს, ხო? სჯაბასი. მოგესალმებით, ადათის და სჯაბასის მაყურებლებო, ჩვენი დღევანდელი სტუმარია, ვიცი ვირტუოზი, შეიძლება ესე ითქვას, მუსიკოსი ლევან შირიანცი. მოგესალმები ლევან. მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. სალამი. და ლევანი არის ვირტუოზი. სწორია, ესე თქვა შეიძლება, ვიცი მე ეგრე ვფიქრობ. თორე ბევრ რამეზე უკრავ, თან საკმაოდ პროფესიონალურად. ირაოში იყავი ჩვენთან მოსული რეპეტიციაზე და მაშინ გავოგნდი შენი შესაძლებლობებით. და იმის მერე გადავწყვიტე რა თქმა უნდა სჯაბასი რო დავიწყეთ შენ უნდა ყოფილიყავი აქ. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ადათ ჯის მოწვევისთვის. მე შემიძლია მოგიყვეთ ჩემი აი დღევანდელი მუსიკალური შესაძლებლობებიდან გამომდინარე რა გზა მაქვს გავლილი. თავდაპირველად ნუ ცოტა მხელვარება რომ მოგეხსნას. რადგან შენი უფრო დაკვრა არის ვიდრე საუბარი. არა ვერ ანუ თავიდან ცოტა ისეთი იყო რა, ეხა აქ უფრო ცოტა საუბრობთ დავისყოთ და გაიხსნები შენ თვითონ. დიდება უფალს პირველ რიგში, მადლობა ყველაფრისთვის რაც გვაქვს და მადლობა ერთმანეთს, იმიტომ რომ გვიყვარს ერთმანეთი პატივისცემთ ადამიანები ზოგადად. დიდება უფალს. დიდება უფალს. უფალი გწყალოდეს ჩვენ თითოეულ ჩვენთანაც მთლიან საქართველოს თითოეულ ჩვენთაგანის ოჯახებს. ცოტა გაიხსნა მინდა. აი, უბრალოდ ნახე თავისუფლად ახლა მე კითხავ მაშინ და კითხვა პასუხის რეჟიმში დავაკეთე და თუ გირჩევნი. ხოიცი სკოლაში რო არის ხოლმე გაკვეთილი კითხვებით ამისით მას რაღაცა ეგრე. ნუ ხარ დაძაბული. საიდან მოხდი საერთოდ საკრავებთან როდიდან გაგშეხება რანაირად? აი მითხარი. დაახლოებით 5-6 წლის ვიყავი, როდესაც ჩემმა მშობლებმა შემიყვანეს ცეკვის წრეზე. იქ რა თქმა უნდა, უფრო მეტი ყურადღება მუსიკას დაუთმე და ცეკვასთან ერთად პირველი ინსტრუმენტი იყო, ჩემი პირველი ინსტრუმენტი დოლი. იყო ესეთი ვინმე ბატონი ოთარ უდუმაშვილი, ვინც პირველად ეს ანბანი და ეს ყველაფერი შემასწავლა. შემდეგ ასევე ჩემმა მშობლებმა რომ დაინახეს რომ მიდრეკილება მქონდა ინსტრუმენტების მიმართ. შევედი არტოს ბაღი დავამთავრე 5 წლედი. ფანდურ სალამური. პირველი იყო გიორგი გოგიტიძე, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, იმიტომ რომ ძალიან დიდი საფუძველი აქვს ჩაყრილი ჩემს განვითარებაში. ასევე ამასთანავე შევედი დუდუკის წრეზე. ჩემო მშობლებმა მიმიყვანეს. მოიცა ეს პარალელურად ხდება ყველაფერი ერთდროულად სწავლა. 5-6 წლიდან ხდება უკვე ეს ყველაფერი. შემდეგ ცეკვას დაანებე ამ დროს. ცეკვას 11 წელი ვიცეკვე. თან ცეკვავ, ესე იგი, რო წარმოვიდგინე. კი, თან ცეკვავ, თან უკრავ, დოლზე ცალკე, სალამურზე ცალკე, დუდუკზე ცალკე და ყველაფერი. ფანდური და კიდე რა თქვი? ფანდური, ფანდურ სალამური, დუდუკი
მე უფრო ცოტა აქეთ პერიოდში ჭიბონის მოვიდა, მე ამასობაში დოლსაც უკრავდი. შემდეგ დუდუկზე რო შემიყვანეს, ძალიან კარგი პიროვნება იყო ესეთი ზაურ მერებაშვილი. მაგ ადამიანს ჩემ განვითარებაში, მაგ ადამიანს შემასწავლა დუდუკი მე თავიდან ბოლომდე და ასევე თან თლიან მოსწავლებს ყველას შეგვასწავლა უსასყიდლოდ ეს. სამი დოლი და ინსტრუმენტის მარტო შესრულება და დაკვრა არ შემასწავლა, მთლიანი ინსტრუმენტის გაკეთება მასწავლა და ამის შემდეგ აი ძალიან დიდი წვლილი მოუწყვის ზაურ მერებაშვილს. რა თქმა უნდა მიმიყვანა რამდენიმე ანსამბლებში და დუდუკზე მართალია ის რომ არ უნდა გაწყვიტო და ლოყებში იგროვებენ და თანცხვერით უნდა ეგ რანაირად გააჩვენოთ. როგორ ხდება? აი ანუ ჰაერი არ უნდა გააჩერო, მაყურებელს რო ვხსნათ. სულ უნდა მიდიოდეს ჰაერი და ამისთვის ლოყებში იგროვებთ ჰაერს. კი ბატონო. და თანუშო და თანცხვერიდან შეისუნ. სანამ ლოყებში არის დაგროვება, აი ეხლა ძალიან რთული სახსნელია ეს. იმიტომ რომ როგორც აი წყალს როგორ სვაო რომ მითხრა, ანუ ხო აი ყლუპებით ხო სვა, მაგრამ როგორ სვაო ვერ მეტყვი. ანუ ეხლა მე ჩემი ენით ავხსნიან ყველაფერს რომ როდესაც ეს ჰაერი გაქვს დაგუბებული აქ ამ ადგილას, სანამ ამ ჰაერს იყენებ იმ დროს რომ შენ ჩაისუნთქო. ანუ გამოდის ესეთი რაღაცა. სანამ ამას გამოუშვე, ამ დროს ისუნთქავ. და ეს ორივე ხდება, ანუ ერთად ხდება. ხა რამოდენიმე ნაწარმოებების შესრულების დროს საერთოდ 2 წუთი ნახევარი მაგალითად სადარბაზო და ქართული, რაც არის ცეკვა ქართული, მაგ დროს საერთოდ ანუ 2 წუთი ნახევარი დაახლოებით მიმდინარეობს. უწყვეტ ჰაერის ამოშვებას აკეთებ. კი, არ სუნთქავ. შემდეგ უფრო სიღრმისეულად მინდოდა რომ მუსიკისთვის გამეგო იქ სიღრმისეულად მუსიკაში რა ხდებოდა. უფრო ცოტა კლასიკური ხრით წავედი. სხვათა შორის ამასთანავე იყო ეს ჭიბონის ამბავი, ესეც პირველი ჩემი მასწავლებელი იყო გიორგი გოგიტიძე, ვინც სალამურ დეფანდური მასწავლა არტოს ბაღში. და ამ ადამიანმა ჭიბონსაც უკრავს და ძალიან კარგი მუსიკა და ძალიან კარგი ადამიანია. ამ ადამიანმა შემასწავლა ჭიბონზე რამოდენიმე მელოდია. ნუ ახლა რა თქმა უნდა შევიძინე ინსტრუმენტი და მეც რეგულარულად ვარჯიშობდი და ასე ვაგრძელებდი ჩემ მუსიკალურ მოღვაწეობას. შემდეგ დავამთავრე 7 წლები ჩიმაკაძის სახელობის ვარკეთილში, ჩიმაკაძის სახელობის სკოლა იყო ფორტეპიანოს განხრით. ამ დროს უკვე ის პერიოდი იყო, როდესაც მე ვამთავრებდი სკოლას და ზუსტად ისე დაიმთხვა ეს ყველაფერი, 7 წლები რო დავამთავრე, სკოლაც დავამთავრე და მოვიდომე კონსერვატორიაში ჩაბარება. ჩავაბარე საგუნდო სადირიჟოროს განყოფილებაზე. ბაკალავრიატი, მოკლედ ეს 4 წლის განმავლობაში ვისწავლე ეს კლასიკურ მუსიკას ვეზიარე, ესე რა ვთქვათ. შემდეგ ამასთანავე ძალიან ბევრი შემოთავაზება მქონდა რამოდენიმე ანსამბლებისგან, ბევრი ანსამბლისგან. ეხა არც ერთ ანსამბლში ახ? ეხა არც სადა. ნუ ხომსა რომ საკმაოდ ბევრი ყოფილხარ და ესე აფხაზეთშიც იყავი, თუმცა კი, აფხაზეთშიც ვიყავი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბაჩანა ჭანტურიას, ძალიან კარგი ადამიანია. ვითანამშრომლეთ იმის იქითაც ის მეგობრული კავშირიც ჰქონდა და დღესდღეობითაც ასევე რატო არ ხარ ხარ სცენაში? ეხლა ესე უფრო მირჩევნია, იმიტომ რომ კონკრეტულად როცა ვიცი, ოდესაც კონცერტია ან რამე კორპორატიული ან რაღაც ესეთი აი კონკრეტული რიცხვი როდესაც ვიცი, მირჩევნია ესე რომ მივიდე, რეპეტიცია გავიარო და ის რაც შესაძლებელი არის ჩემი მხრიდან შევასრულო. ანუ ესე სამსახურივით რო არ კონდეს და სული კარიერა, ნუ არა, უბრალოდ თავისუფალ აგენტად შეიძლება და ხო, ეგრე გამოდის ბოლოს, მაგრამ ხო, ეგრე ხო რთული. თუ საინტერესოა, სხვადასხვა კომპოზიციები ხო უნდა გაიგო. სხვადასხვა ხალხი, სხვადასხვა კომპოზიციები, სხვადასხვა რაღაც ისე უფრო მეტ სირთულებს ეჭიდები, რა თქმა უნდა.
მაგრამ არის კიდე ის მომენტი, რომ რაღაც სახელმწიფო ანსამბლებშიც, რომელიმე ანსამბლებშიც არის ესეთი წესი, რომ უკრავ იქ, უნდა იყო იქ ყველა ვარიანტში. უნდა იყო იქ და თან არის ისეთი მომენტი, მე რაღაც შეიძლება პატარ-პატარა შეზღუდვებიც იყოს, რომ ვერ გამოხვიდე სხვა სცენაზე და ვერ დაუკრა. ან თუნდაც რა მუსიკებიც იქ იკვრება, სხვაგან რო წახვიდე სხვა ანსამბლში და ის რო დაუკრა ის მუსიკები, რაღაც არ შეიძლება. არაეთიკურიც არის ხოლმე. ხო, რაღაც ეს მინიმალურ დონეზეა ალბათ ეს ყველაფერი რა და. ხა რა თქმა უნდა აქ ის ფაქტორიც არის ყოველდღიურად, რომ მატერიალური საკითხიც არის და ესე უფრო მირჩევნია რა ესე რა ვთქვათ რა. და ხე თითქმის მთელი ცხოვრება ესე იგი მიუძღვანი ამ საქმეს ისწავლე მუსიკას, ხო ესე? არის ეს საქართველოში დღეს დაფასებული შემოსავლიანი პროფესია? აი დაფასებული უფრო როგორ ადამიანი შრომობს და მე ბოლოს სათანადოდ არ არის დაფასებული. მუსიკოსის სწავლა დაახლოებით ექიმის სწავლას უსასრულო დროა. სათანადოდ არ არის კონსერვატორიაზე ესე ვიტყვი. სათანადოდ არ არის დაფასებული. მაგრამ მაინც აი არის რაღაც ის ტენდენციაც რაღაც შემორჩენილი ყველაფერი, რომ შენ რასაც შრომობ იმ ნაშრომიდან გამომდინარე ანაზღაურებას გიხდიან რა ისე საშუალოდ. უბრალოდ აქ არის ერთი ანუ არანაირი მატერიალური არანაირი არც ერთი საკითხი არ არის. მე მიყვარს ეს საქმე და გულით ვაკეთებ, რასაც ვაკეთებ რა. ანუ ჩვენთვის თან ახლა რა თქმა უნდა ბევრი ღირებულებებია ცხოვრებაში, მაგრამ ერთ-ერთი აი ეს მუსიკა არის ჩემი თლიანი ცხოვრება რა, ესე რა ვთქვა. ხალხურ მუსიკაში გადმოერთე მაინც მეხოძო კლასიკურშიც იყავ როცა დიახ. ნუ კლასიკურს არის. გეტყვით მე რა, ანუ ჩვენ ზოგადად ვართ კავკასიელი ხალხი. აქ გასაგებია კი არიან ადამიანები მოყვარულები, მაგრამ უფრო მეტად ანუ მე თვითონ აი შინაგანად უფრო ამისკენ მქონდა მე მიდრეკილება. კლასიკური მხარე უფრო ნაკლებად არის დაფასებული ვიდრე აი ეს ფოლკლორის მხარე, ესე რა ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენთან უფრო ეს მეტად არის განვითარებული. კლასიკური მხარე არ არის იმდენ განვითარებული, არც ჯაზი, არც ისე როკი, როგორც ეხა მაგალითად ქართული ფოლკლორს რაც შეეხება. ეს არ არის, ანუ ყველაზე მეტად არის განვითარებული ეს რა. მეც აი შინაგანი რო გიძახის რა, აქეთკენ მქონდა უფრო მიდრეკილება და მაგიტომ აქვს ეხა ინსტრუმენტებთან ეს ყველაფერი. რომელია აი სუფთა ქართული ინსტრუმენტია ყველა? ჩვენ ქართველებს გვაქვს 3 ინსტრუმენტი, ქართული ინსტრუმენტი. ეს არის ფანდური, თავის ჩონგურით, ბასფანდურით, ჩანგით. ეს ერთი ოჯახია. სტვირი ეს იყო სანამ დაიხვეწებოდა სალამური. და მესამე ინსტრუმენტი, აი ამაზეა საუბარი. დუდუკზეა საუბარი და აი ხა დღესდღეობით გვართმევენ ესე რა ვთქვათ, ამაზე ძალიან დიდი დავა მიმდინარეობს. ამ ინსტრუმენტის წარმოშობა არის პირველი გათხრების შედეგად მოიპოვეს კოლხეთის ტერიტორიაზე, რომელიც ჩაძირული არის ეს ტერიტორია. არ არის. და აღარ მოსოს ერთ-ერთი ფილოსოფოსი და ესეთი მეცნიერი ადამიანი ყოველთვის იკვლევდა ამ ყველაფერს და მაგას აქვს დაწერილი ეს კონსპექტი დევს სოლოლაკში ზაური მერებაშვილის ოჯახში. და მან წერია ყველაზე პირველი დუდუკი რაც იყო ეს გათხრების შედეგად რაც აღმოაჩინეს. წერია წელიც არის მითითებული და კარგად აქვს ამ ადამიანს ახსნილი როგორ და რანაირად მოიპოვეს ეს ინსტრუმენტი, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ საქართველოში ალბათ ჩამოვთვით აი როგორც ვთქვათ ხა არ ვიცი რამდენს აი ძალიან თითზე ჩამოსათვლად არიან მედუდუკეები, მაგრამ სომხეთი გვედავება ამაში და სომხეთში არის ძალიან განვითარებულია ეს. თვითონ კონსერვატორიაში აქვს შეტანილი სანხმოხეთის კონსერვატორიაში შეტანილი და როგორც სპეციალობა დუდუკი ესე აქვს და ძალიან მაღალ დონეზე და უმრავლესო აი უფრო მეტი არიან მასშტაბურად, ეხლა როგორც ჩვენთან მაგალითად აი პირობითად რო ავიღოთ ყოველი მეორე ადამიანი რო ფანდურს უკრავს, იქ ყოველი მეორე ადამიანი დუდუკს უკრავს და რახან მასშტაბურად ეს უკვე მეტია. უკვე იძახიან რომ ჩვენიაო ინსტრუმენტიო. ზოგადად მახასიათებელი არის ისეთი რამ დუდუკის რომ რა ნაწარმოებებით სრულდება, ეს არის ორჯერ ჰარმონიულ მაჟორში დაწერილი უმეტესი მელოდია და ეს ძალიან ახასიათებს აღმოსავლეთ მხარეს, ანუ სომხეთს. და უფრო მეტად
აი ესეც უწყობს ხელს იმას, რომ თქვა რომ ჩვენიაო ინსტრუმენტიო და აი ისტორია ესეთია. ისე ხო ცეკვაზეც არის იგივე მოსაზრებები. სხვადასხვა ცეკვებთან დაკავშირებით მეზობლებთან გვაქვს ხოლმე მაგაზე რაცნაირად კონფლიქტები. და არ ვიცი მაგაზე რა იქნება, როგორ იქნება. ქოროგორთა კავშირიც იმედია ჩაერთვება რაღაცას იწევს და ამის გახსენებაზე ქოროგორთა კავშირი გვიდგას გვერდში ამ ყველაფრის გაკეთებაში. ნახოთ როგორია დუდუკის პროფესიონალურად შესრულება. ეხლა მოვისმინოთ ქართული ტრადიციული მელოდიები. შენ კი გენაცვალე, აჰა. აი არა. სვანის საუნდები თუ გახსოვს? გემრიელი ლამაზია. კი, გვახსოვს. აი, რა მითხარი ახლა შენ იცი? პატარა ბავშვი იგივე 5-6 წლის სხვა ლევანი, რომელსაც ახლა აქვს მოწოდება მშობელი თulis რო აქვს უნარი იმისი რომ მუსიკოსი გახდეს. საიდან უნდა დაიწყოს? სად მივიდეს? როგორანაირად ხდება ეგ ამბავი? შენ რჩევა რა? ნუ რა თქმა უნდა სალამური და დუდუკი ჩასაბერი ინსტრუმენტები ძალიან კარგია ბავშვისთვის. ზოგადად, როგორც ხდება პირველად სალამურის აპლიკატურას, იმიტომ არის ბავშვისთვის კარგი, რომ გამოყოფს ჭერმის სალამურის თუნდაც ლერწმის სალამურის გამოყოფს ისეთ რაღაცას, აი ნერცს რო კლაპავს, რომ ჯანმრთელობისთვის არის ძალიან სასარგებლო. დუდუკი, რა თქმა უნდა, ამაგრებს ფილტვებს და ასე რომ ან ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია. შემდეგ თვითონ ისეთი ბგერა აქვს ინსტრუმენტს დუდუკს, რომ უკვე სხვა რაღაც ფიქრებიც უშდება ბავშვს და სხვა მიმართულებით მიდის უკვე აი გემოვნებასთან დაკავშირებით მინდა თქვა რა. პირველ რიგში გეთანხმებით ყველა ამბოვისმენთ. დიახ. ასევე თავის დროზე აი მე ვფიქრობ ესეთ რაღაც სიმღერა და გუნდი ძალიან ან გუნდში რომ იმღეროს ბავშვმა ძალიან ანუითარებს სმენას. აი ძალიან კარგია ბავშვისთვის. ასევე მე მაგალითად ფორტეპიანოს რა თქმა უნდა, აი კლასიკურ მხარეს უფრო მეტად დავაყენებდი წინ. აი მეტი კონკრეტიკა მითხარი ხა. სალამურზე შეყავს სად? მაგალითად თბილისის მასშტაბით ვთქვა. ნუ მე ხა აღარ მაქვს შეხება, სიმართლე გითხრა, მე როდესაც დავამთავრე ავტოზბახის ძალიან კარგი სწავლებაც იყო და მაშინ ეხლაც ბატონი დავით ქავთარაძე არის ერთ-ერთი ავტოზბახში დღესაც და ალეკო ხიზანიშვილი მინდა ვთქვა კიდე მასეთი დამკვრელი სალამურის დამკვრელი არ ყავს საერთოდ საქართველოს პროფესიონალზე უმაღლესი დონის შემსრულებელია. თან მასწავლებელია ასევე და ბავშვებიც ყავს. აი მაგალითად გირჩევდით მე ალეკოსთან. თავად მომზადების ბავშვებს. არა. მქონია რაღაც გამოცდილებები პატარ-პატარა. ეხლა რა მეწლის ხარ? 27-ის. ტოლები ვართ. ხო და 27 წელს ასაკში როგორ მოახერხე ამდე რა? ნუ აი ეს ყველაზე ძალიან დიდი როლი ითამაშეს ჩემმა მშობლებმა ამ ყველაფერში. დამაძალეს რომ ნუ აი უფრო მეტად კი არ დამაძალეს, მეც მიყვარდა რასაც ვაკეთებდი, უბრალოდ უფრო აი ეს
ადამიანმა რომ მოგცეს ის ენერგია, ბიძგი რომ აი აქ ხო და ამის ძალიან დიდი დამსახურება ჩემი მშობლების. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო და ამის შემდეგ აი ამას დავამატებდი რომ ბავშვმა ზოგადად თავიდან ბოლომდე კლასიკური განხრას ოდესაც გაივლი. აი შემდეგ უკვე ყველანაირად მუსიკალურად ხო მოწესრიგებულად და უფრო გემოვნებას მეტი გიყალიბდება. აი ნებისმიერმა ბავშვმა, როდესაც ეზიარება, თუნდაც დუდუქს, თუნდაც სალამოს, გასაგები როცა ჩვენ ფოლკლორული ინსტრუმენტები. მაგრამ აქ უკვე მეორე მხარეა ის კიდე შესრულებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კი. და უნდა გაიაროს ბავშვმა, როდესაც სწავლობს, რაღაც კლასიკური მხარე უნდა გაიაროს. ნუ რა თქმა უნდა, ხა მინიმუმ უნდა გაიაროს 7 წლები, მაგრამ რა თქმა უნდა, ხა თუ კონსერვატორიას დაამთავრებს, ანუ ფაკულტეტს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ხა უფრო მეტად საგუნდო სადირიჟორო ისეთი განხრა არის, რომ იქ ყველაფერს მოიცავს უკვე, აი ყველა ინსტრუმენტს, ყველაფერს სწავლობს, საერთოდ მუსიკის საბოლოოში მაინც ყველაფერს ეხები. კი, აი მუსიკას ეხები ძალიან მაღალი დონის, თან ძალიან მაღალი დონის მუსიკას ეხები და თან საფუძვლიანად სწავლობ, საიდან აი პირველი ბგერა სად გაჩნდა და სად ვართ ეხლა. აი აქამდე სწავლობ ყველა დეტალს. სად გაჩნდა პირველი ბგერა? საბერძნეთი არის წერილი და დაწერილი არის საბერძნეთში რა. პირველი საერთოდ რომ არ ქონათ აი ესე არც მუსიკალური ბგერა არ იყო არაფერი რომ მიარტყეს ერთმანეთს ქვას და ცეცხლის ანთება რომ უნდა და რაღაცა ბგერა რო გაჩნდა იქიდან ერთმანეთ დაიჭირა მე რაღაც ბგერა და იქიდან ის და აქედან წამოვიდა ეს ყველაფერი. პირველი იყო ძირითადად საგალობლები. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, ძალიან დიდი წვლილი აქვს ჩემ განვითარებაში მიღებული ბატონ ავთო რევიშვილს. ძალიან მაგარი პიროვნება მაგ ადამიანმა ჩამაბარებინა კონსერვატორიაში და შემდეგ 4 წელი უკვე ბატონი არჩილ უშვერიძის კლასი მაქვს გავლილი. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აი ორივე ადამიანს ასევე უნივერსიტეტს და აი ძალიან დიდი ცოდნა მომცეს ძალიან ესე იგი ლეონეს რომ მოусმინოთ არა ეს უმაგრესი თვისება არის ზოგადად მადლიერების შეგრძნება და განცდა და გამოხატვა რო შეგიძლია. მაგრამ ყველას და ყველაფრის ბრალია, ყველა გარემოების გარდა თავის ნიჭიერებისა, თავისა. ნუ თვითონ მოკლედ არაფერი წვლილი არ მიუძღვის ამ ყველაფრის კეთებაში, რაც შეუძლია. სიმართლე გითხრა ესე ვარჯიშით არ სახშიც აი ძალიან ნაკლებად თუ მივარჯიშია რა. ანუ რავი არ მივარჯიშია სახში, იმიტომ რომ ინდონეზია მიწევდა ხოლმე ბევრ ანსამბლებთან რომ უკვე იქ რეპეტიციაზეც უკრავდი ხოლმე და რაღაც ეს სახში არასოდეს არ დამოჯდა რო არ და ესე არ მიმეცადინია რო ვთქვათ რა. ძალიან ისე იშვიათად თუ რამე ახალი. კეიფზე კი ცოცხლე რამდენიც საპატიო სტუმარი ხარ ხო? დაკვრა თუ იცი, აი ცეკვა თუ იცი, ყველაფერი აი თან ორივე იცი. ცეკვას და ცეკვა სიმღერაში როგორ ხარ? ბარიტონი ვარ, ღეროდი კონსერვატორიის სტუდენტურთა კაპელაში საგუნდო სადირიჟოროს კურსელები ვინებიც ვიყავით მათ და ბარიტონი ვარ და რა ვიცი დღესდღეობით ცოტა სიმღერა ნაკლებად უფრო ინსტრუმენტალი. მაგრამ იყო პერიოდი 4 წელი რა თქმა უნდა. ყველაფერი ინტენსიურად მუსიკას ეხება, რაც სიმღერას ეხება, ყველაფერში ხარ ჩართული. გადაშვებული ბოლომდე. რა თქმა უნდა კი. გამაგარია. რამე სამაწყობინებდით? ერთად რო ავაწყოთ რა. ავაწყოთ. მოდი სალამური მოხდა, სალამურზე ავაწყოთ. სალამური მე არ ვიცი. ან გეტყვი. თუ გინდა დოლით მოგცემ იმას. კარგი. რიტმს. კარგი. ოღონდ ეგეც შემო დამითხარ. დოლის სტუდიაში. დოლი. გამოუშვით. მადლობა. თიულურის რიტმი ვიცი თქვენ. ვაგარი. კი, გავრცელე. აუ ხელდი. მაგისტრი ჯემბეს მოგწევ. ხომ არა, უკვე მომდგა. ესე არ უნდა იყოს. ესე რო იყოს რა უჩვენე. როგორც გაგიხარდება. არ წავა? ეს ხო უკვე მომიჭირავს. ანუ ესე თუ გიჭირავს, მაშინ ცაცია ხარ და თუ აქეთ აი ის მომენტი ის. მოც.
და ოღონდ რომ სიმია. იგივე არ არის? ჩვენ გაგვემარჯოს ჩვენებსა. ვა ორი ბალაჭი. ბრავო. კარგი იყო. მისი უდიდებულესი. ხوار შემოგიყვანოთ ბითზე. ხალხი. ვინდო მოხვალ? კამერის უკან დამიდექით მიკროფონთან. ეს არის? მე ვიზავ და შენ დავუკანი. Bravo! Sjabasi. აი კონცერტებზე მაგალითად რა პრობლემებია? კონცერტებზე მე მაგალითად ჩემი თვალით შევწრები ვარ ხოლმე და ვიღაცა თან ადგილი ვერ არის სათანადოდ გამოყოფილი. ბავშვთა განსწავლების კონცერტებზე. კი. ნუ კი არის ხოლმე რამოდენიმე პრობლემა, მაგრამ დღესდღეობით ხა ისეთი სიტუაციაა, რომ აი ნებისმიერ სიტუაციაში უკვე იცი, რომ რაღაც არ არის პირობითად ადგილი გამოყოფილი ან რაღაცა და უნდა მოიგო რა თქმა უნდა იმ სიტუაციას და კი მე უკვე იმაზე არის ფიქრი, რომ ჩემი დაკრული ანუ მე რაც უნდა დაუკრა იმაზე ვიფიქრო თუ იმაზე ვიფიქრო რომ ადგილი და ნუ ესეთი საკითხები უკვე ცოტა ისეა რა. ანუ მაგაზე უკვე ნაკლებად ვფიქრობ ხოლმე რა სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ უფრო მეტ ორიენტაციას ვაკეთებ ჩემ დაკროლზე. კი რა თქმა უნდა ერთი რაღაც მინდა ვთქვა, ეხა ის კლასი რაც მაქვს გავლილი, იქ ძალიან დიდი ცოდნა რაც მომცეს, ეს მე ხო შეიძლება რომ გადმოვიტანოთ ამ ფოლკლორს, შეიძლება კი რა თქმა უნდა შეიძლება რომ გადმოვიტანოთ, რომ ეს ყველაფერი და უფრო აი დაკვრასთან დაკავშირებით თუ რამეს ვიტყოდი და ოდესღაც აი თუ მუსიკა კარგი გამოდის, ყოველთვის ხდება ერთი რაღაცის ხარჯზე. აი ეს მინდა რომ თქვა ეხა ახან ამ სიტუაციაში მოვყევი. პირველი ის რომ პირობითად ვზივართ 5 მუსიკოსი. რო უკრავ შენ გვერდზე ვინც გიზის, ჯერ პატივი უნდა სცე. შემდეგ ანუ მე ხა იმას არ ვიძახი რომ ვინმე სარცემს პატივს და ეს სიტუაცია შემოხვდება. უბრალოდ ის კონკრეტული რაღაც მინდა თქვა გვერდზე ვინც გიზის მუსიკალურად ანუ შენ შეიძლება ხმამაღლა დაუკრა და დაფარო იმის ხმა. ეს კულტურობა არ შეიძლება ესეთი რაღაცა. რაც მე ვქენი წერა. ხმამაღლა უკრავდი. 5 ადამიანი როცა უკრავს, ყველას თანაბრად უნდა მოусმინო და როდესაც აი ხმე მაქვს საუბარი, აი ყველაზე მაღალი მუსიკა რაც გამოდის, აი ყველაზე კარგი მუსიკა როდესაც გამოდის. ყველას თანაბრად უნდა მოусმინო და შესაბამისად არც უნდა გადააჭარო და არც უკანონო არ უნდა იყოს შენი ინსტრუმენტი. აი მომავალ თაობას აი მე რასაც ურჩევდი უკვე როდესაც ბავშვი რაღაც ეტაპებს მიაღწევს, უკვე როდესაც გადადის იქ რაღაც პერიოდში, როდესაც უკვე შეუძლია ანსამბლში რაღაც პატარა რაღაც მცირედით რომ დაუკრას იქ რაღაც. შეიძლება ისე არ იყოს სუფთად დაკრული. აი მე ესეთ რაღაცას ძალიან დიდ ყურადღებას მივაქცევ რა, როდესაც ვიხარ ამ ხელად დარბაზში. მე მაგალითად როცა უკრავ ხოლმე. მარტო აქ არ ვისმენ მუსიკას, აქ სადაც არის ეს მუსიკა რა, ანუ სადაც მესმის. აი პირობითად აი ადამიანი მის გვერდზე და უკრავს ხო და მესმის, აქ არ ვისმენ მუსიკას. უსმენ ბოლო წერტილში, აი ყველაზე ბოლო წერტილი რა შეგიძლია რომ აიღო. აი იმ წერტილში უსმენ და მე უკვე ბალანსი არის
ერთმანეთში და მაშინ გამოდის ყველაზე მაღალი მუსიკა. ანუ ეს გამოდის აი ყველაზე მაღალი მუსიკაზე გელაპარაკებით მე რა, იმიტომ რომ როდესაც მოისმენ იმ ბოლო წერტილში, ხო, ყველაფერი გესმის, იმის და ყოველ შენის და ყოვლის, აი გვერდზევის მაგრამ ეხლა მე უკვე ათანაბრებ ამ ყველაფერს. არა, ეს არის აი თუ გამოცდილებას ჩემი გამოცდილებას გეუბნებით და რაც გავიარე ის კლასი მაგას გეუბნებით, რომ ანუ როდესაც ადამიანი უკრავს, არის მოსმენის ორი რაღაც. შეიძლება რომ აქედან აი აქვე მოისმინო, რასაც უკვე აი ამ ადგილას, აი ამ სივრცეშია, აი ამ პადრასის. და შეიძლება ბოლო წერტილში აი გერა ხომ მიდის და ხო ეჯახება იმას. ხო. პირობითად ეს სიხშირები და ჰერცები რაც არის. და იქიდან აი იქ რა ისმის მაყურებელთან ბოლოში რა ისმის, აი მაგას უნდა უსმინო და შემდეგ ბალანსი დგება. ამის ცოდნას რა გაძლევს რომ კონსერვატორია მომცა, აი ეგ ცოდნა. კონსერვატორია ეძლევა? კი, მე აი მუსიკალურად, აი ტექნიკურად მაგალითად აქ როგორ ხდება პირობითად აპლიკატურა ეს რა ბგერებია როგორ არის, ეს ნუ მასწავლეს ხო რა თქმა უნდა. და მასწავლეს ეს მელოდია როგორ არის პირობითად რაღაც აჭარბის მელოდია, მაგრამ ეხა აქ გვაქვს მუსიკაზე უკვე საუბარი, ის უკვე იქ რო შეხვალ ეს იცი შენ უკვე იქ როგორ შეასრულო ეს ყველაფერი. აი ეგ არის შენს გვერდზე ვინებიც არიან, ყველანი უნდა მოусმინო ყველას და აი ბოლო წერტილში უნდა ისმინო ეს მუსიკა რა. აი ამას ალბათ როგორც ეს ერთ შევისახით, მივცემდი ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და ჩემი ნასწავლიდან გამომდინარე, აი ყველა მუსიკოს ძალიან დიდი პატივისცემა, მაგრამ მივცემდი ყველა ადამიანს რა. ყველას აქვს მე კლასი გავლილი და ჩემ გაიარე. არა, ყველას არ აქვს. როგორც ვიცი, უმეტესობას ბევრს არ აქვს. არ აქვს, როგორც ვიცი. ხო და ეგ ცოდნა რაც შენ გაქვს. ეგ ხომ აქედან მოდის. როგორც თქვი კონსერვატორიამ დიდი გავლენა იქონია ამაზე. და იმას რომ არ გაუულია ეგ არის ცუდი მაგ დროს. ნუ ანუ ესე იგი მუსიკალურ სფეროშიც როგორც აქ უკვე ბევრჯერ შევეხეთ ქორეოგრაფიის სფეროსაც ამ ხრივ რომ საკმაო გამოცდილება და ცოდნა ვისაც არ აქვს ის რო ხდება ქორეოგრაფი და შემდეგ თაობებს გზრდის და ასე შემდეგ არ მინდა ვთქვა მაგრამ ცუდ მოცეკვავეება დაყალიბებს. მესმის. ანუ არსებობენ ისეთი მუსიკოსები რომელიც ცუდ მუსიკოსებს გზრდიან შეიძლება ითქვას. შეიძლება ითქვას. ცუდი შეიძლება ნათქვამიც არ არის სწორი და მართებული, მაგრამ ნუ გასაგებად მესმის. კი, მესმის. რა ვიცი ახლა მე ცოტა უხერხულია. არ მაქვს ახლა. კი. არ მაქვს მე შეხება ეს აი ესეთ პირობითად არიან ხოლმე ჩემი მეგობრები რომ აი დაურეკიათ რომ პატარა ბავშვი ყავს და სად შეიძლება ვისთან შეიძლება და აი პირველ რიგში გარმონი მაგალითად რო ავიღოთ ბატონი თენგის გოგავას ვიტყვი რომ აი ძალიან ბევრი თაობები ყავს აღზრდელი და ძალიან სწორი მაგ ადამიანის დაწერილი მუსიკებზე არის აწყობილი მთლიანი ეს ყველაფერი. გარმონზე სხვათა შორის მე მინდოდა ერთი პერიოდი ვიყავ ვეჟიტრებული გარმონი უნდა ვისწავლოთ ხო და ინტერნეტში ვერ ვნახე რომ ითხრა ესე გარმონის მასწავლებელი. აი ბატონ თენგოს ვიტყვი მე ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან მაგარი შენს უმაგრესი მუსიკოსი ადამიანია რა. აი მე მაგალითად ეს არა მაქვს შეხება ესე კონკრეტულად რომ ვინც იცის, ვინც არ იცის რა, უბრალოდ ზუსტად ვიცი ვისთან რა როგორ და რანაირად ვის მიუყანოთ ბავშვი პირობითად რომ ანუ ბავშვის საფუძველი იყრება ხო და ის ბავშვი განვითარებას ანუ ეგ არის ეს არის ყველაზე მაგ დროს იღებს ბავშვი ყველაფერს სულსაც, კარგსაც, თუნდაც მოცეკვავეც. ანუ აი გარდატეხ ასაკში როდესაც ამთავრებს პირობითად სკოლას, ან ცოტა ადრეულ ასაკში, ეხლა რეპეტიციაზე რომ გაჩერდეს იქ ვიღაცამ რაღაცა ცოტა ისე უთხრას ან რაღაცა, ის ამახსოვრდება რა. ანუ ეხლა დიც თუ ეტყვი უფრო მოცეკვას გამოსცის და იმას ის უფრო გაგიგებს რა, გამიგე. ამას უფრო ცოტა ეს ცოტა საფაგიზო თემა არის. საფაგიზო ამბავია ეს, რომ ბავშვი ცოტა უფრო ფაგიზად უნდა მოექცე იმ სიტუაციაში, რომ ეხლა იღებს იმ ყველაფერს და ცუდსაც, კარგსაც, ყველაფერს იღებს. და ცოტა ლამაზად უნდა ვთქვა. აი ზუსტად ეგ არის გარმონზე თუნდაც არის რაღაც აიჭრება არტოს ბაღში სალამური ბატონ ალეკოსთან, ხიზანიშვილთან. აი ძალიან შეუულებრივად, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილებაც აქვს და ძალიან კარგი მუსიკოსია. აი სწორად უნდა შერჩევა უბრალოდ რა ბავშვთან ნიჭიერება როცა აქვს, ხო ის ნიჭიერება არ უნდა დაეკარგოს. სწორად უნდა შერჩევა ვინ რა პედაგოგთან უნდა მივიყვანო და როგორ და რანაირად რა. ესეთი ამბავი. აქვე აღნიშნავ ესეთ რამეს. როდესაც მოცეკვავე ცეკვავს სცენაზე და უკრავს დოლი. აი დოლი არის, დოლი ესეთი რაღაცა არის, ინსტრუმენტი თვითონ რა. არის რომელსაც ახტაცებაში მოყავ ხარ. აი რიტმს მოყავ ხარ ახტაცებაში. გარმონი ცოტა ისეთი რაღაცა, აი შეიძლება ისეთი მელოდია და ისე ლამაზად გამოიყვანოს მელოდია რა, შემსრულებელმა. ასე გულზე მალამოთ მოგედება და აი დოლს მოყავ ხარ ახტაცებაში. კიდევ ერთი ძალიან უმნიშვნელოვანესი რაღაცა არის მოცეკვავეებისთვის და მუსიკოსებს ეს კავშირი რაც არის რა.
აი მე მაგალითად როგორ ვძნობ ამ ყველაფერს როგორ შევხედავ რომ აი მუსიკოსი და მოცეკვავე ცეკვავს აი როგორც ობობის ქსელი არის გადაბმული ეს ერთმანეთთან აი ესე უნდა იყვნენ აი ერთად უნდა იყვნენ და ამ ყველაფერს შვება ერთადერთი რამ არსებობს პულსი შეიძლება ადამიანმა დაუკრას საერთოდ აი ჭუჭყიანი ბგერები ქონდეს დოლზე მაგალითად აი ძალიან ჭუჭყიანი ბგერები და სუფთად ვერ დაუკრას მაგრამ აი პულსი დაუკრას ისეთი რომ იქ მოცეკვავესაც დაასტაბილურებს გვერდზე 7-ნი არიან პირობითად 10-ნი არიან თუ 5-ნი არიან რამდენი ადამიანიც უკრავს იმათაც დაასტაბილურებს და ანუ მე მაგ დროს მიდის კარგად მიდის ყველაფერი რომ იძახი კარგია ანუ ეგ არის პატარა ნიუანსებია აი ეს პულსი შეიძლება ადამიანმა დაუკრას რაღაც მაგარი იმპროვიზაციით ძალიან მაგარი ხელით მაგარი ბგერით ანუ გეწონოს ყველაფერი მაგრამ ის არ იყოს რაც უნდა იყოს აი პირდაპირ გეუნებით რომ ანუ ყველაზე მთავარი არის როდესაც ცეკვა მიმდინარეობს რაღაც აი 2-1 რო ავიღოთ რა თუნდაც მასაც ეკვავდეს თუნდაც სოლისტიც ეკვავდეს პულსი არის მთავარი აი ისეთ ზოგ ადამიანს აქვს ისეთი პულსი ისეთ პულსს უკრავს რომ ყველას და ყველაფერს ასტაბილურებს შეიძლება იქ იმპროვიზაციების იყოს მაგრამ ის იმპროვიზაციაც არის იმ ყველაფერში ჩასმული და იმ ჩარჩოშია ჩასმული რომელიც არ არის გამცდარი ამ ყველაფერს რა რო იძახიან კარგია აი რატოა კარგი იმიტოა კარგი რომ ის პულსია იქ დაკრული ისეთი რომ თან ითვლის და თან ასტაბილურებს ყველას მოცეკვავესაც და მუსიკოსაც და თან ისეთი მუსიკა და ისეთი საქმეა უნარი კი რა თქმა უნდა და ისე უნდა დაუკრა და ის უნდა შეასრულოს რა რომ ანუ არ არის საჭირო ზედმეტი რაღაცეები რა უბრალოდ ის ყველა ადამიანისთვის აი მარტივად გასაგები ბგერაც რო იყოს მარტივად გასაგები პულსიც რო იყოს და რა თქმა უნდა ეხლა დოლს აქვს იმდენი შესაძლებლობები რომ ანუ ამღეროს ინსტრუმენტი იმასაც თავის ბგერები აქვს დოლს აქვს თავის ბგერაც აქვს თავისი და ჟღერს რა აი ნუ იქ ჟღერს სადაც უნდა ჟღერდეს და სწორად უნდა მიაწოდო მაყურებელსაც მოცეკვავესაც და აშკარად პულსი მაინტერესებს ანუ არის ეხა ესეთი რაღაცა რა პირობითად აი ფთიულური რითმი ავიღოთ აი უკვე აღარ არის პულსი აღარ არის პულსი ეხა პულსი არის აი ერთი მთავარი რაც არის ტამ დუმ აი უთვლი ყველას უთვლი მოცეკვავესაც შენს გვერდზე ვინც არის იმასაც და მე როგორ საერთო ჯამში გამოდის აი ძალიან კაი გამოდის რა რაღაც შუალედია კიდე იმპულსებს შორის კიდე რაღაც შუალედი არის BPM-ით აღნიშნავენ ამ პულსის აი მომატებას და კი ბატონო კი აი სადღაც შუალედშია კიდე ის რომელიღაც პულსი ეს ოქროს შუალედი რო ქვია რა აი მაგას თუ გამოიყენ ეს ხდება ძალიან მაქსიმალური ენერგიის ხარჯზე ძალიან მაქსიმალური ტექნიკის ხარჯზე და ბევრი მუშაობა უნდა ამ ყველაფერს. და ბევრი დაკრაში მოდის რა, ეს ყველაფერი უბრალოდ ადამიანს თუ არ აქვს შინაგანი პულსი, ეს ცოტა ძნელია რა. მე უკვე ცოტა ძნელია, მე რაღაცების ჩართვები ხდება საჭირო და ნუ რა ვიცი ხა ეს ძალიან ისეთ მაღალ დონეზეა რა. ზოგს აქ აი ადამიანი არის მაგალითად აი პირობითად ვერ უკრავს სუფთად, აი დრო დაარტყავს ხეს ამს დუმს ის სუფთავი არა აქვს. მაგრამ პულსი აქვს როგორ იცი რომ აი ყველ მოცეკვავეც ეკვავს, აი ყველა სრულფეხში, ყველაფერი არის აი მოწესრიგებული ესე რა ვთქვათ რა. აი ნუ რავი აი ჩემი გამოცდილებიდან ესეა. რა სტაცევით გველაპარაკე პულსი როგორ უნდა დაიჭირო. სტაბილურდება ყველა და ყველაფერი შინაგანად უნდა აი შინაგანად უნდა იყოს ჯერ სულიერად განწყობილი, როდესაც ინსტრუმენტს იღებ ხელში. აი ჩემთვის არის ინსტრუმენტები არის არ ვიცი, ალბათ საკუთარ თავსაც მირჩევნია, საკუთარ თავს მირჩევნია რა. ისეთი რაღაცა არის ჩემთვის ინსტრუმენტი, რომ ეხები ყველა ინსტრუმენტს რა ვიცი რა. როგორ თელი ჩემი ცხოვრება არის ეს ყველაფერი რა. როგორ აღტაცებით აღტკინებით შეუძლია ისაუბროს ინსტრუმენტებს. ვიღაცისთვის სიტყვაზე უბრალოდ რაღაცა გამოთლილ და შენთვის მნიშვნელოვანი რაღაცას. ეს რა არის? ეს არის საყამიშე ჩემი. სადაც ყამიშებს ვინახავ ხოლმე. ეს დამიტოვა აი ჩემი ეს კაი ოსტატი ვინც იყო, კი, ზაურ მერებაშვილი, მაგ ადამიანმა დამიტოვა ეს. აქ აწერია წელიც აწერია. ეს არის 2022 წელია. ამის წინ მქონდა რომ დავიწყე სწავლა, მწვანე იყო ესეთი. სათვალის ჩასადები არის ჩვეულებრივი, უბრალოდ დახვეწილია რომ საერმა იმოძრაოს. და აქ ინახება ყამიშები. და შემდეგ მე ეს
უკვე ძალიან შეილახა რა ესე რო ვთქვათ და მინდოდა რომ გადამეტანა ამასაც ესე მოუვიდა და ის სახში მაქვს ვინახავ ჩემი პირველი საყამში ყუთი რაც იყო და ეს ახლა მეორე ყუთია რომელიც ზაურ ნერებაშვილის სახელზე მაქვს და მაგრამ სანამ ბენდში არ დავიწერო სოდეს. კი, როგორ არა. ბენდი მუცო ვიყავით, ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი პროგრამა შევქმნით მაშინ, საავტორო მუსიკებიც შეიქმნა. ნიკა გამეზარდაშვილი ჩემი უმაგრესი მეგობარი, ძალიან მაგარი ადამიანი. ბევრი რამოდენიმე სიმღერა გვაქვს დაწერილი და ალბომიც გამოვეცით ჩვენ ბენდმა მუცომ. ნიკა წერდა ხოლმე მუსიკებს და ბექა ხუციშვილი ყავდა პოეტი და ბექა კიდე მეორე დღისით ლექს შეუთანხმებდა ხოლმე ამ მუსიკას და ნუ იწერებოდა. ესეთია ლომისა კიდე არის რამოდენიმე რაღაცა იმიტომ რომ დავანებ. მაგას მოცო შეყვარ. ნუ ესეთი პერიოდი იყო, რომ ბიჭები თავის სამსახურიდან გამომდინარე სხვა სამსახურში გადავიდნენ, საერთოდ ხელოვნებაში იყვნენ, მაგრამ ამას დაანებეს თავი და სხვა სამსახურში გადავიდნენ და თან კარგად იყვნენ და ეს ჩვენთვის იყო როგორი რაღაც იცი, ანუ პირიქით ხა შენი მეგობარი როცა ესეთ რაღაცას აკეთებს, უფრო იმისთვის კარგია და წარმატება არის, ხო, უფრო მეტად გაგვიხარდა რა და რამოდენიმე ადამიანი და მე უკვე ბოლოს სამსახურებიდან გამომდინარეც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამსახურიც აღარ ქონდა, ნაკლებად იყო ხოლმე კონცერტები, რაღაც ისე და ვერც ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს. ისე ერთი სურვილი მქონდა რა და მიფიქრია კიდევაც რამოდენიმე წლის წინ მქონდა შეხება ბავშვებთან აღონდ ძალიან ისე მცირე მასშტაბით მქონდა შეხება და პირობითად რომ მქონდეს აი მაგალითად ამ ესეთი ანსამბლი რო იყოს რომ დილიდან სადღაც შუა დღემდე რომ დაუკრა და შემდეგ რაღაც ის პატარა ოთახი იქნება ან რაღაცა რომ მომავალ თაობას გადავცე ჩემი აი ეს ესე იგი მაგაზე ფიქრობ მასალა კი ნაფიქრი მაქვს უბრალოდ რამდენად განხორციელდება ეს ყველაფერი ხა რა გიშლის ხავს ნუ აი აუჯერჯერობით ვიცი რა რამოდენიმე შემოთავაზება კი მქონდა მაგრამ ეხა ირაოს კონცერტი როგორ მოგეწონა გითხარი აი უჩას გაუხაროთ ირაოს კონცერტი ჯერ ნახაზი იყო ისეთი რომ ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე ეგ ნახაზი რა ანუ არის ხოლმე რაღაც ისეთი ნახაზები და იმენგან ვიყავი ხოლმე უკვე რომ შევხედავ აი ის მე რამოც რომელიც სულოს მე როგორ არის დალაგებული მასა და ნახაზი მინდა აღვნიშნო რომ ნახაზი იყო ძალიან კარგი იდეალური ძალიან მაგარი იყო და ნუ მუსიკაც რა თქმა უნდა ეხა ჩვენ მაქსიმალურად მთელი ენერგიით და მთელი აი ყველაფრით თავის თავზე რო ვიდის ლაპარაკი რომ მე არა ძალიან მაგარია ეს კაცი რა გვინდა რა სხვა რა და ძალიან გულით მინდა რომ უსურო წარმატებები ანსამბლი ირაოს წინსვლა და უც ყველაფერი საუკეთესო ძალიან გამიხარდა რომ მე მივიღე ამ ყველაფერში მონაწილეობა და თან უკვე ეს ბავშვთა ანსამბლი რაღაც არ იყო ეს იყო უკვე გამოცდილი ადამიანების უკვე რაღაც პატარა ეტაპები რო აქვთ გავლილი იმ ხალხთან ერთად მუშაობის და მეც ძალიან ესე მაყოფილი ვარ და ძალიან მესიამონა რომ რაღაც ეს ნამდვილად წინ და წინ მიდის უთარდება იმედია შენი ჩართულობით კიდე კომპოზიციებში რაღაცებში მიიღებ მონაწილეობას მე ძალიან გამიხარდება შენზნაირი პროფესიონალებთან ერთად მუშაობა თუ მოგვიწევს როგორ თავი დახარა არ შევილია გისმენ აბა მუსიკოსისთვის რამდენად მნიშვნელოვანია რომ იყოს ფორმაში. ფორმაში ყოფნა აი არის მუსიკოსი, არის კატეგორია ადამიანის, ვისაც სჭირდება რომ სახში ადგეს და იმეცადნოს და ფორმაში იყოს თავიდან ბოლომდე.
არსებობენ ადამიანები, რომელსაც შეუძლია არ დაუკრას ერთი კვირა, კვირა ნახევარი, თუნდაც ორი კვირა. აი მეტი იყოს რა, ერთი თვე რა, ორი თვე. აიღოს ინსტრუმენტი და ეგრევე დაუკრას რა, ანუ მე ესე მესმის რა, ანუ არ ვიცი. შენ რომელი კატეგორია? ავი ალბათ აქეთ მივეკუთვნები უფრო. არ მიმეცადინია მესახში, ალბათ სალამურზე რომ დავდიოდი მახსოვს მაშინ მეცადინებდი სალამურზე და ფორტეპიანოზე კიდე რასაც იქ მაძლევდნენ ნოტების გარეშეც, აი რომ მოვისმენდი ხოლმე, ეგრევე უკრავდი ხოლმე. ანუ ეგრევე უკრავდი. ან უბრალოდ და მეჩხუბებოდნენ იმის გამო, მეჩხუბებოდნენ იმის გამო, რომ ნოტის გარეშე ნუუკრავ. არა და მე ვიყავი, აი არ მინდოდა ნოტს, რომ ჩემი პედაგოგი რომ დღესაც დაუკრავდა ხოლმე, მოვისმენდი ამას და ეგრევე უკრავდი ხოლმე რა ფორტეპიანოზე. მეჩხუბებოდნენ იმაზე, რომ ნოტის გარეშე ნუუკრავ. სახში მივდიოდი ხოლმე, გავირეპეტიც, აი ძალიან მცირე დიდოს და მე მივდიოდი და უკრავდი. ფორტეპიანოზე ეგრე ძალიან რთულია. ეს 7 წლების მასალა იყო ხა კონსერვატორიაში რაც ქონეს სავალდებულო საგანი იყო, რა თქმა უნდა სპეციალური საგანი იყო, ფორტეპიანო, ვოკალი, საშემსრულებლო ხელოვნება, აი ძალიან მაგარი საგნები გავიარე, აი ისეთი რომ სასწაული. ამ ყველაფერში რა თქმა უნდა ეხლა სახშიც მესადინებდი ხოლმე, მაგრამ იმდენად არა, როგორც უნდა იმეცადინოს ადამიანმა, იმდენად არ მიმეცადინია რა, არ ვიცი, არ მიმეცადინია, უფრო ან რეპეტიცია, ან რაღაცა ესეთ სიტუაციაში რომ ვიყავი ხოლმე, მაგ დროს იყო ხოლმე ესეთი ამბავი რა. სალამურზეც აი მაგ დროს 6 წელს ვიყავი რომ შევედი 11 წლისა დავამთავრე ბანდურ სალამური არტოს ბაღი დავამთავრდა. აი მარტო ეგ რაღაც რამოდენიმე 4 წელი, რაღაც 5 წელი მაქვს, ისიც სახში რამეცადინე ძალიან ცოტა რა. თორე არსებობენ ადამიანები, ვისაც იცის თვითონაც რომ ჭირდება რა. მაგალითად მე დღეს კონცერტზე რომ მივდივარ, რომ ვიცი, პირობითად აი თხოვა ადამიანმა მივდივარ. ყოველთვის მინდა ხოლმე რომ იმას ვიძახი რომ გამომიგზავნეთ თუ შეიძლება ვიდეოები და ამ ყველაფერს მე ჩემად გავივლი, ან პირობითად თუ ჩამოწერა მჭირდება ჩამოვწერ. და ესე ვარ მიჩვეული და უკვე ძალიან ლაგდება მე ყველაფერი ლაგდება და ჩამოვწერ ამ ყველაფერს და მე უკვე მივდივარ რეპეტიციაზე, აი მზად უკვე რაც აქვს დაწყობილი, ვიცი თავიდან ბოლომდე რაც ხდება და პროფესიონალიზმი დავიდებ. აი მე ნახეთ როგორ რაღაცა ხდება. მე უკვე მოცეკვავეც წყნარად არის, ქორეოგრაფის კმაყოფილია, მუსიკოსიც ყველა და ესეთი რაღაც ხდება რა. ხო და ანუ ძალიან კომფორტულია მე ყველასთვის, თუნდაც მოცეკვავისთვის. ან რატო არ უნდა შეუქმნა თუნდაც ეგეთი პრობლემა, ან რატო უნდა შეუქმნა ადამიანს ეგეთი კომფორტი თუნდაც. თან შეგიძლია. ხო, ჩამოწერ ამ ყველაფერს, მიდიხარ პირობითად დადებ ტელეფონს, ეხაც რო განახოთ იდეით მაქვს ჩამოწერილი ყველა ანსამბლის პროგრამა თავიდან ბოლომდე ჩამოწერილი და ალბათ შენ თან. შუაში რო ჩავაფრინე. მოვიდე რა ზარია. რას მონებოდი ხო? მოის. ხო, ძალიან ძალიან რეპეტიციაზე შევა. მე რა პრობლემაა? ვისთან დავყო. აი შუაში დავაფრინე. მოდი. ნაქვია შენ. ჩატე ამას მოგაშორებ კიდევ. ლამაზად დადიქი ხაბა? მოდი არა პრობლემა. თუ მე მოიცით. კეთო. აბა. და ესე არის საკითხი. მე უკვე შენს გვერდით ვინც არის, ზოგადად კონცერტი როდესაც აი ყველაზე მეტად ჩემ ცხოვრებაში რაც ყველაზე მეტად მიყვარს. სცენაზე როდესაც ვზივარ და უმეტესად არის ხოლმე რომ მე ვიწყებ ხოლმე დუდუკით, ან პირობითად ხორუმით, ან ქართულით, ან რაღაც კი ბატონო ეგრე დავლურ ქართულით რო იწყება ხოლმე, ან უფრო მეტად დუდუკით იწყება ხოლმე კონცერტი და აი რო ვზივარ სცენაზე და როდესაც ფარდა იხსნება და ამხელა აუდიტორია და ამხელა ემოცია რომ მოდის სცენიდან. ეს არის ჩემთვის მაგაც სიტყვებით ვერ აღწერ რა შეგრძნება არის მაგ დროს. აი ყველაზე მაგარი მომენტი არის ჩემ ცხოვრებაში ეგ. გახსნას უკვე. კი. და კიდე რა მინდოდა მე თქვი კონცერტი როდესაც იწყება, თუ ოდესმე ადამიანი ვინმე გვერდზე ნერვიულობს შენს გვერდით, ის ნერვიულობა გადმოდის შენზე აუცილებლად, ყველა სიტუაციაში გადმოდის. კი. არა მე უფრო აი ფსიქოლოგიურად ძლიერი როდესაც ხარ ამ ყველაფერს ცოტა გვერდზე გადაწევ და შეუბრუნდები იქ ერთ სიტყვას ეტყვი ისე და ამაზე თან რაღაც მხიარულს რაღაც ან გაიხუმრებ ან რაღაც მსგავსი. და ამ დროს მეწინება ხოლმე ყველაფერი ძალიან გამოდის ხოლმე მაგ დროს უკვე როდესაც ყველაფერი იცი, აი წეგანაძეს ვისაუბრე, პროგრამა ირის მერე რა არის, რაც ეკვის, ანუ რაც ეკვის მერე რა მოდის ეს რა თქმა უნდა, რა მუსიკის მერე რა მოდის როგორ არის, ვინ სამას შევიდის გამო. მე ხა ჩემთვის წერ ხოლმე რომ მაგალითად დუდუკი ხა ყველგან არ არის ლამაზი რომ იჟღეროს. ანუ კი ყველა დაუკრავ ადამიანი ივარჯიშებ და თავიდან ბოლომდე დაუკრავ 3 წუთიან პირობითად თიულურს, მაგრამ არ არის ლამაზი. ამისთვის ისე ჟღერადობა აქვს, რომ იქ იმ მომენტში როცა
ესე რომ თქვა, ჩააწვეთებ გლუკოზას რა, ის სიტყვას რომ ჩააწვეთებ, აი ეგ არის მთელი ელფერი და მთელი სილამაზე ამ ყველაფრის და სულ არ არის ლამაზი რომ დაუკრა ყველგან. ის ლამაზად უნდა მოუარგო ეს ყველაფერი რა. ერთმანეთის გაფუჭებული, ესე რომ ვთქვა, თუ გამოგისწორებიათ ხოლმე კონცერტზე. აი ვიღაცამ ძალიან აურია რაღაცა რა. კი, რა შეხდება ხოლმე, კი, ხდება ხოლმე ესეც რაღაცები, მაგრამ კი, პირობით კონკრეტული თუ გახსოვს. არა, ესე კონკრეტული არ მახსენდება. ყოფილა ესეთი მომენტი, რომ პირობითად აი თუ არასწორი გზით წასულა და ის იმ მომენტში იქ არ უნდა დაკრულიყო ეს. პირობითად ან დოლით შეუცვლიათ ეს ყველაფერი, უცებ დაუმთავრებიათ და ახალი დაუწყიათ, ანუ ახალი დაგვიწყია რა ესე რომ ვთქვათ. ამ პირობითად თუ უკრავს, ეგრევე ან გადამიხედია, რომ მეთქი ეგ არა და აბა გადავაკეთოთ და ეგრევე გადაგვიკეთებია. რაღაც ესეთი მომენტები არის, კი. იყო რამდენიმე სიტუაცია, კი. ამას მოცეკვავეც დაბნეულია. რა თქმა უნდა. აი მაგიტო ვიძახი ზუსტად, რომ ჩემთვის ახლა კომფორტულად თან მივეჩვია ამ ყველაფერს რა. ცოტა თავიდან რთული იყო, იმიტომ რომ ახლა პირობითად ეს ნაწერი გიდევს. ანუ მოცეკვავესაც უნდა უყურო, ამ ნაწერსაც უნდა უყურო, თან უნდა უსმინო ამ ყველაფერს. თან ახლა ხელა აუდიტორია და ეს ემოციაც რომ მოდის, ხო ხდები ეს ყველაფერი ერთმანეთთან და აი მაშინ ახლა უკვე ფსიქოლოგიურად ძლიერი, ზოგადად მუსიკალურად უკვე აქ უკვე ოსტატობაზეა რა, ანუ საუბარი რა, რომელსაც ძალიან დიდი წლები და ძალიან დიდი დრო ჭირდება რა ამ ყველაფერს. და უკვე ოსტატობაზეა საუბარი, რომ ეს ყველაფერი ერთად, ანუ ეს ემოცია და ეს ყველაფერი რაც არის ყველას თანაბარია ეს ემოცია და ეს ყველაფერი რომ დაუთმო და ის რაც არის გასაკეთებელი, ის მაქსიმალურად რომ ვერ გერევა ეს ლიდერული უნარი უნდა კონდეს თუ არა. ვერ გავიგე? აი ლიდერული უნარი. კი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ რატომ მივიდა შენ თანამართებაში? მე მახსოვს რომ მოხვდით აქ ალბათ 5 თუ შეიძლება 6 იყავით რა დაახლოებით. მუსიკოსები შენ მერე დაემატე. მანამდე იყვნენ აქ რაღაცები უკრავდნენ უკვე, მერე შენ მოხვედი ბოლო პერიოდში ჭიპონისთვის დასაკრავად თუ რაღაცას შემდეგ და მახსოვს რომ აი რაღაცნაირად რო გიყურებდით, უცებ თითქოს შეითავსე ყველაფრის მიუხედავად იმისა, რომ იმ დღეს მოხვედი და შეიძლება ითქვას რომ პირველად უყურებდი რეპერტუარს თუ ასე შემდეგ, რაღაცნაირად ეს აიყოლი ეგ ყველასთან უშუალოდ იმაში, მოდი აბა ესე ჯობია შენ აქ და ჯექი შენ ესე ქენი რაღაცა და თითქოს ყველათან გამოყვა რა ეგრევე ქარიზმატული თვისება რა ქვია ამას. რაცა გააქვს აშკარად ეგ უნარი და თან ამის ფონზე ძალიან თავმდაბალი ხარ თან. პრაქტიკა შვება პირველ რიგში მაგ ყველაფერს თან აი ეხაც უკვე რეპეტიციას ხომ არა ხარ 27 წლის. იყო ვიღაცა სიტყვაზე 45 წლის. 22 შედეგი, მაგრამ აი აუქნა ეხა მართლა გეუბნები. მოხდება რა. ისე კი, ეგ არის, აი ის სკოლა, ის რასაც გეუბნები, კონსერვატორია, ანუ ეგ არის რა, მაკედან ხდება მე ეს ყველაფერი. მე უკვე ეს ხელის, როგორ არის იმ ჩემთვის ეს 4 წელი იყო, აი პირველი კურსი, მეორე ყველა კურსი მახსოვს და ყველა კურსი აი თავისი ყველაფრით მახსოვს რა, იმდენი რამე ხდებოდა ჩემ ცხოვრებაში, იმდენი ადამიანები იყვნენ, ისეთი ადამიანები იყვნენ კიდე, ზოგადად რომ მე უკვე გამოვიარე ალბათ კი არა გამოვიარე ეს ყველაფერი. ეხლა უკვე ეს თითქოს ესე რომ თქვა ხელის გულზე რო იშლება შენ ხელში ყველაფერი ალბათ ეგრეა რა. და მაგიტომ ხდება მე ეხლა ის ყველაფერი იქ იმ დონეზე არის აყვანილი. პირობითად ახლა აქ ქორეოგრაფიაში ფოლკლორში აი მაგ დონეზე არ არის აყვანილი რა. ეს შემიძლია ვთქვა რა, შეიძლება არც უნდა ვიძახნე ხან ყველაფერს, მაგრამ მაგ დონეზე არ არის აყვანილი ქორეოგრაფიაში. უფრო ეს კლასიკური დონე, მაღალი დონე, უფრო ცოტა სხვა რაღაცაა რა, მარტო ქართულს არ ეხები იქ, მარტო ქართულს ხომ მოივლი თავიდან ბოლომდე და მე უკვე თლიან სოფლიოსთან გაქვს რა, ის რაც ხდება თან გასტროლზეც ვარ დამყოფი თესეუს სტუდენტ უკაბელასთან ერთად ლაშა მიროტაძის ხელმძღვანელობით გრან-პრი ავიღეთ და გრან-პრი დავბრუნდით საქართველოში. და ნუ აი იქაც მარტო აქ არ მინახე, ნუ იქაც ვნახე ეს კლასიკური მხარე, როგორ და რანაირად ფასდება და რა არის და ძალიან სხვა დონეა რა და აი ამას როდესაც გამოივლი ამ ყველაფერს. მე უკვე ეს როგორც მწვანე მდელო რო იშლება, ალბათ ესეა რა ჩემთვის. მე უკვე აქ სხვა რაღაცები, იმაზე არ არის ფიქრი, რომ აი პირობითად აქ რაღაც შემეშალოს და აქ რაღაც არა. მე უკვე ესე რომ თქვა აი ხუმრობაში გადადიხარ უფრო ცოტა გართობაში და რაღაც ძალიან ისეთ წამლებში გადადიხარ. ხომ არა მაინც გონია რომ ტიპაჟიც უნდა იყოს ისეთი. ხო, ნუ ტიპაჟიც რა თქმა უნდა, ეხა ის აქტიურობას რაღაც უნდა მოხდეს. აქტიური ტიპი უნდა იყოს. ხო.
როცა გუნდთან და რაღაცასთან შეხება. ნუ გუნდთან შეხება იყო ჩემთვის აი ყველაზე ცხოვრებაში იყო ყველაზე მაგარი მომენტი, იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ გები გუნდთან ამდენი ადამიანი, ჯერ რა თქმა უნდა, სულ ყველაფერს თავი დავანებოთ, იმდენი რაღაც ის ენერგეტიკა უნდა მიცე, ის ურთიერთობა, ის რაღაც ცოტა სითბო, ცოტა სიმკაცრეც, იქ ბევრი სიტყვა ის დოზაზე, ანუ ხო. დოზით ყველაფერის ოქროს ჯუარი და ეს არის მე ყველაზე მთავარი ამას რომ იცავ ამ ყველაფერს და მე ცხოვრებაში რომ გადმოგაქ მე ეს ყველაფერი აი ეს იყო მე რა თქმა უნდა ხა მუსიკა ხო გუნდთან რო დირიჟორობდი ეს ჩემთვის იყო არ ვიცი აი ყველა ხმა მესმოდა ეს აი ყველა ხმა აქეთ მედგნე სოპრანოები, ალტები, ტენორები, ბანები და აი ოთხივე ხმა რომ აი ეს სასაული იყო რა ძალიან მაგარი აი არ ვიცი მასეც მე მინდა გადმოგცე ესეთი საჩუქარი ჩვენი მეგობრისგან, უკვე 3D სტუდიასგან, რომელიც უკვე ტრადიციაში გადაგვეზრდება მალე და ჩვენს სტუმრებს ესეთ სიმბოლურ ლამაზ გემრიელ საჩუქარს გადასცემ. შეგიძლია გახსნა თუ გინდა ნახო თავისუფლად, თუ გინდა მე გახსენი არც ეგ არა პრობლემა. და მადლობა 3D სტუდიას, მეც გამომიგზავნა ამჯერად აღარ წუწუნებ ხოლმე და ჩემს გუნდსაც უჩასაც გამოგზავნა ივრისაც. ესეთი საჩუქარი მანქანის აქსესუარებია, საკიდი, ჩოხიანი ყმაწვილ კაცია და ესეთი სიმბოლური საჩუქარი გაკვდება ჩვენგან. მადლობა. მადლობა რომ მოხვედი. კიდე ერთ რამეს გემრიას თუ აი ესე კაი გემრიად რო დავასრულოთ, ხო იცი აი. სადღეგრძელად იცხოვთ ერთი ისე ინსტრუმენტი აქცია. მადლობა მართლა ძალიან დიდი რომ მოხვედი. და ერთი მაგრად გაგვიმარჯოს ყველას ტრადიციულად ესე გემრიელად დავასრულოთ. დიდი მადლობა ისე და ისე მოწვევისთვის. აუმარჯოს ხელოვნებას, ყველა ხელოვან ადამიანს გაუმარჯოს და აი ეს ყველაფერი გადაგვეცეს მომავალი თაობისთვის. დიდი ბუმერაზების კიდე იქ გამარჯვება იყოს და ცოცხლად ითხრან იცოცხლონ. ასევე აი ყველა ხელოვნებას ვინც ემსახურება ყველასი შენგენაც. თქვა. დაიხარე. სჯაბასი